იტყობს, რომ ამასთან ისამარცხე მოდის მისი რეგისტრაცია. Yes, and according to press, there is a person registered on his address, but he has no will register. This is the procedure, and he has to deregister his vote. Da, ეს იყო მიზანი იმისა, რომ ქართულ ოცნებას, ესე იგი, მიერიზია ციკლისთვის. Საპარლამენტო, საპრეზიდენტო და თვითმმართველობაშიც მოერთინ ასე ვთქვათ. ჩვენ ახლა გქონდა შეხვედრა აირაის სპეციალურ წარმომადგენელთან, რომელიც არის ჩამოსული საქართველოს არჩევნებთან დაკავშირებით. ვესაუბრეთ საარჩევნო გარემოსთან და იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც იქმნება არჩევნების დემოკრატიულობასთან დაკავშირებით. სიმართლე გითხრათ, ვერაფრით ვერ იგებენ მსხოელები, რა არგუმენტი იყო გამოყენებული ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც მათ არ მიიღეს ის სრულებები, რასაც თავად ითხოვდნენ წლების განმავლობაში ოპოზიციაში ყოფნის დროს. ასევე მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია ის განცხადება, რომელიც გააკეთა ბატონმა ღარიბაშვილმა იმასთან დაკავშირებით, რომ არ დაუშვებს ქართული ოცნება არც ერთ რაიონში სხვა პოლიტიკური ძალის გამარჯვებას და ამ განცხადებას, ასე ვთქვათ, არანაირი უარყოფა არ მოყოლია პრემიერ-მინისტრის მხრიდან. ჩვენ მოვიყვანეთ ძალიან ბევრი მაგალითი, როგორც ზეწოლის, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, და ასევე ერთმნიშვნელოვნად განგუცხადეთ აირაის წარმომადგენელს, რომ ჩვენ ვიცით ის ქალაქები, ის რაიონები, მათ შორის თბილისი, სადაც როგორც მინიმუმ არის მეორე ტური. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიჭერს მხარს და ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ხელისუფლებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ შეთანხმებულად გააკეთოს იგივე, რაც გააკეთეს საპრეზიდენტო არჩევნების დროს, როდესაც გაიფორმეს პირველი და მეორე ადგილი და ჩვენ გადაგვაგდეს მესამე ადგილზე. განსხვავებით საპრეზიდენტო არჩევნებისაგან, ჩვენ ვაპირებთ ხმების დაცვას ძალიან სერიოზულად, არ ვაპატიებთ გაყალბებულ არჩევნებს ხელისუფლებას და შეიძლება ხელისუფლებამ ნაციონალურ მოძრაობას გადააბრალოს, მაგრამ მაინც, და ამის თაობაზეც ჩვენ ჩვენი უცხოელი სტუმარი, ისევე როგორც სხვა უცხოელი სტუმრები, ჩავაყენეთ საქმეს.